აქტიუს ჟურნალობს ახალი საბავშვო ხმის გამარჯვებულის და მისი მწვრთნელის გამგზავრებას ამერიკაში, Universal Studios-ში სინგლის ჩასაწერა. ასევე მათ ვიზიტს ჰოლივუდში, დისნეილენდში და ამერიკული ვოისის ლაივ შოუზე დასწრებას. და ახალი საბავშვო ხმა კლავ პირდაპირ ეთერშია. დაგიბრუნდით რეკლამის შემდეგ და ხმის მიცემა შეწყდა. და სანამ გაირკვევა ვინ გახდა ქვეყნის ახალი საბავშვო ხმა, მანამდე არაჩვეულებრივი სიურპრიზი თქვენთვის. აპლოდისმენტები.
ძალიან დიდი მადლობა მათ ასეთი არაჩვეულებრივი სურპრიზისთვის. მოდი გავაცილოთ. მოდი გავაცილოთ.